და მხოლოდ და დადებითი, იმიტომ ეს არის ჩვენი მოქალაქეები და მათ განსაკუთრებულ ყურადღება ჭირდება ადაპტაცია პირველ რიგში, იმიტომ რომ ნებისმიერი შენობა, კორპუსი, კომპლექსი რაც შენდება, უნდა მოხდეს, მათზე უნდა იყოს გათვლილი და მათი უფლებები პირველ რიგში უნდა იყოს დაცული. აქედან გამომდინარე მე ვთვლი, რომ დღეს 21 საუკუნეა და ამ პრობლემას არ უნდა აწყვეტოს თითოეული მათგანი. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის პირობებში მე ვაძლევ პირობას, რომ აუცილებლად იქნება კათოლიციური მათი ინტერესები და ყველანაირად ვეცდებით, რომ მათი მდგომარეობა ნამდვილად შეიცვალოს და იყოს სახელმწიფოს მხრიდან ზრუნველობა. ჩვენ ვალდებულები ვართ მათ წინაშე და ეს ვალდებულება პირნათლად უნდა შეუსრულდეს.